ნაწლებზე ამხედრებულ და საღამოს კაბებში გამოწყობილ გოგონებს კოსტბაზე იშვიათად ნახავთ. თუმცა ამჯერად მთელი თესეუ ღირსშესანიშნავი მოვლენისთვის საღამოდანვე ემზადებოდა. მის თესეუ 2011-ის გამარჯვებულს 10 წლის შემდეგ პირველად გამოავლენენ. თესეუში ყოველთვის ყველაზე კარგი გოგოები არიან. ამისი დამადასტურებელია, ასე ვთქვათ, არგუმენტი არის ის, რომ ბოლო რამდენიმე წლის მის საქართველოც ჩვენი სტუდენტი იყო, ეს მეტყველებს იმაზე, რომ თესეუში ყველაზე ლამაზი გოგოები არიან. რა თქმა უნდა, იყო მოთხოვნა, ძალიან ბევრი ხალხი იყო კასტინგზე და აირჩა საუკეთესო 11 გოგონა. საღამოს წამყვანები უცვლელად მიკი ჯეჯელავა და ეკა ამირეჯიბი გახდნენ. ჯიურის შემადგენლობაში კი ირინა ონაშვილი და ნანუკა გოგიჩაიშვილი შედიოდნენ. დარწმუნებული ვარ, საინტერესო სასიამოვნო პაექრობა გამოუვათ გოგოებს. გოგონები გამოვლენ საკმარისი რაოდენობით იმისთვის, რომ ჟიურიმ თავისი ფავორიტები შეარჩიოს. ანუ სხვადასხვა ფორმებით იქნებიან, როგორც სპორტული, ასევე გამოსასვლელი ელეგანტური კაბებით. რომ არ მოიწყინოს ჩვენი ძვირფასი მომღერლები არიან მოწვეულები სტუმრად, რომლებიც გაალამაზებენ დღევანდელ საღამოს მუსიკალურ. ჩვენ მეგობრები არიან ძირითადად ყველა ორგანიზებაში, ორგანიზატორები და ვიცი, რომ წელს ძალიან კარგი გოგოები არიან და შეგეშინდათ, იმიტომ რომ რთული საქმე გელოდებათო და ნახო, ძალიან ველოდები სულ მოუთქმელად, როდის შევხვდები. ივლისის სტუდენტური სახე ბათუმში გამართება. მანამდე კი თესეუმ საკუთარ სტუდენტებს შორის 11 გოგონა ამოარჩია. ჩვენგან ერთი გამარჯვებული გავა სტუდენტურ სახეზე. ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება და ფიქრობ, ყველა გოგონა იმსახურებს გამარჯვებას და ძალიან გულშემატკივრებს ყველა მათგანს. ძალიან კარგი გოგოები არიან, მართლა. და როდესაც არ უნდა გამარჯოს, ნამდვილად ღირსეული გამარჯვებული იქნება ყველა. რამდენიმე არის გამოცდილი კი. ჩვენი სააგენტო იმის ცენტრიდან არის რამდენიმე მის საქართველოდან ანი ესაკია. მე ყოველ ისე მომწონს რა ვიცი, ძალიან დავიბანი ახლა. მონაწილეები ჟიურის წინაშე სამი განსხვავებული სამოსით წარსგნენ. ჩვენებებს შორის კი მაყურებლისთვის ახალი სიმღერები ნოდიკო ტატიშვილმა და სალომე ბაკურაძემ შეასრულეს. გამოვედი ჩვენ და ველოდები გოგოებს ზუსტად. თუმცა ვიცი და წარმოდგენა მაკრო ძალიან გალამაზდნენ და ისედაც ლამაზები იყვნენ. მე უმღერებ გოგოებს და ალბათ ეს სიმბოლურია. ეს სპეციფიური იქნება ის, რომ ორივე ახალ-ახალ სიმღერას შეგერებს. მეგობრები, საგულშემატკივროდ კოსტბაზე სხვა უნივერსიტეტების გამარჯვებულებიც ამოვიდნენ. ყავს ნანახი უკვე გოგოები ვინც დღეს გამოდის. კი ნანახი მყავს და ძალიან მომწონს. ესენი რას გერჩი? ესენი არ ვიცი. წარმატებები მინდა ვუსურვო. სხვათაშორის კოსტბის სცენაზე გაცილებით მეტი და უკეთესი ვნახეთ ვიდრე მოველოდით. დაგვეთანხმებით რომ ბოლო დროს პოდიუმზე ბევრი საოცრებაც ხდება. თუმცა თამამად ვიტყვით რომ მის თესეუ 2011 გოგონების ნაკადით მის საქართველოსაც არაფრით ჩამოუვარდება. ჟიურის გადაწყვეტილებით პირველი ვიცემისი ნინო მახარაძე, მეორე ვიცემისი კი ანი ესაკია გახდნენ. ივლისის სტუდენტური სახის ფინალზე თესეუს ნეკა დოროყაშვილი წარადგენს. ჯიური მარჩევანი სწორედ მასზე შეაჩერა. თესეუს საამაყო ნამდვილად აქვს. ყოველწლიურად უნივერსიტეტი იმაზრს ამტკიცებს, რომ აქ მართლაც საუკეთესო გოგონები სწავლობენ.